მოგესალმებით ეკატერინე ანდრონიკაშვილი, გადაცემით ნაირფერი. Და წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმარს, ცნობილ ნიჭიერ მხატვარს, ფერმწერს ბატონ მამუკა ცეცხლაძეს. Პირველად ყავს მხატვარი სტუდიაში, ცოტა ვღელავ, იმიტომ რომ ჩვენს გადაცემას ქვია ნაირფერი და თქვენ როგორც ფერმწერს ყველაზე კარგი და მძაფრი აღქმა გაქვთ ფერების. დიდი მადლობა, მოხარული ვარ თქვენ სტუდიაში მოგწანებით, რომ დამპატიჟეთ და მიწვიეთ. Და მოხარული ვარ, რომ გაგიცანით. მთელი გადამღების ჯგუფი და თქვენ და დიდი მადლობა. ბატონო მამუკა, მინდა როგორც ფერმწერს გკითხოთ, თქვენში ძალიან განვითარებულია ასოციაციური აღქმა და რა ფერის ხართ თვითონ თქვენ? მე ყველაზე მეტად მომწონს მომწვანო თამბაქოს ფერი ფერი. აჰა, ცოტა ჭაობის ფერში როგორ? ხო, შეიძლება ჭაობის. აჰა. ოლივი. და თქვენ ხართ თვითონ ეს ფერი თუ მოგწონთ? არა, მე არ ვიცი ფერაფერი არ, მაგრამ მე მომწონს ეგ ფერი, ზეთისხილის ფერი. და სამყაროს როგორ აღიქვავთ დღევანდელს? რა ფერია დღევანდელი სამყარო? მრავალფეროვანია სამყარო ჩემი აზრით, როგორც ადამიანებით, ასევე ბუნებით. ანუ ერთი ფერი არ აქვს სამყაროს. არის მრავალფეროვანი. იგივე დაწყებული ყინულოვანი ოკეანით და დამთავრებული აფრიკით. რა თქმა უნდა. და ხალხითაც. მე ვამბობ სიტუაციურად შეგრძნებით დღეს რჩება მრავალფეროვანი თუ რაღაცა ერთი ფერისკენ მიდის ტენდენცია თუ რა ხდება? არა, რაც არ უნდა ტენდენცია იყოს, სამყარო მაინც ყოველთვის დარჩება მრავალფეროვანი. და საქართველო ამ სამყაროში? ასევე მრავალფეროვანი. არ ჭარბობს რამე ფერი? არა, მრავალფეროვნება ჭარბობს. როგორც ყველა ფერში, მუსიკაში, კულინარიაში, ენაში, ხალხის ქცევაში, სილამაზეში, რა ვიცი, სულ სხვადასხვანაირია. ნაირფერია. ის კი არა, მარტო თბილისია ესეთი ნაირფერი, რომ დაუშვათ იქ სხვა ნაირფერი ხალხი აქვს ნაირი და ხა იქ სვანები სხვა არის, გურული სხვა არის, აჭარელი სხვა არის და ასე შემდეგ. ეს არის სიმდიდრე. ეს არის უდესი სიმდიდრე, იმიტომ რომ ამ ხელა დაუშვათ კილომეტრით, რაც საქართველოა, რაღაც ქვეყნებში არის ტყე მარტო. ანუ რაღაც არაფერი არ ხო უდაბნო. და ჩვენთან საქართველოში ძალიან პატარა პატარა მონაკვეთში არის ყველაფერი. აი ცივილიზაციის ერთ-ერთი ის არის საქართველო და თბილისი ცივილიზაციის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილია და მე ამას იმით არ ვლაპარაკობ რომ ქართველი ვარ და საქართველოს ვაქებარ. მართლა ეგრეა. და ეს მარტო ჩემი მოსაზრება არ არის. ნამდვილად გეთანხმებით, საოცარი ქვეყანა გვაქვს. გავაცნოთ მაყურებელს მამუკა ცეცხლაძე სხვა კუთხით განსხვავებული და როგორ გძნობთ რა არის თქვენი ტემპერამენტის ტიპი როგორც ადამიანის? ტემპერამენტის ტიპი? როგორც ადამიანის, ნუ გურული ვარ. ეს უკვე ბევრი რამე. შემდეგ გურულის პირობაზე ვარ დაგლებ ტემპერამენტიანი. გურულის პირობაზე. ფლატ ცეცხლი არა? ხო, არ ვარ, ისეთი ვარ რა. ცეცხლი, მაგრამ ცოტა ისეთი. აი, ისე რო არის, რა იცით? შერბილებული. ხო, ისეთი რაღაცნაირად როა. ერთ სტადიაზე როა გაჩერებული ცეცხლი რა. რო გათბობს, მაგრამ არ გწვავს. ხო, არ გწვავს, გათბობს. გასაგები. ვინ იყო თქვენი ბავშვობის მწერალი, კომპოზიტორი, მხატვარი, ვინც გავლენა იქონია თქვენს ჩამოყალიბებაზე პიროვნებად? დავიწყე მხატვრისგან. პირველ რიგში. პირველ რიგში, აი მე რო აღვიქვი, დავდიოდი მაშინ მე-7 კლასი, მე-6 კლასი, ალბათ პიონერთა სასახლეში, ხატვის წრეზე. ჩემი პედაგოგები იყვნენ ბატონი მიშა სალქალამანიძე და პონდო ბაკურაძე, ისინი მასწავლდნენ. ა მე წლების დამიხედვით, უკვე დავდიოდი მუზეუმში, ხელოვნების მუზეუმში ჩვენთან. და იქ ძალიან მომწონდა და აღვიქვი ეს ევროპული მხატვრობა იყო პირველ სართულზე, იქით იყო ევროპული მხატვრობა, მე იყო ეგვიპტე და ჩინეთი. ხელოვნების მუზეუმში თუ ჩავიდოდით ესე და იქ ძალიან მიყვარდა იქ ყოფნა.
და ესე იგი იყო ძალიან იქ მუმიებიც იყო, რამოდენიმე მუმია იყო, მე მგონი, ეგვიპტიდან ჩამოტანილი ხელოვნების მუზეუმში. Იყო კიდე ყაჯარული ფერწერა ირანული. რომელმა მოახდინა ფენზე? ყველა, იქ იყო ძალიან კარგი, ეხლაც არის ბელგიური სკოლა, რაღაც 19-19 საუკუნის. ისიც რა არის, იქ თამოყრილი იყო აი ჰოლანდიური ფერწერიდან, აი დაუშვათ რეისდალიდან დაწყებული, დაუშვათ ამ ჩინური საიმპერატორო, ის იყო იქ ჭურჭელი, საიმპერატორო ჩინური ეს ვაზები და რაღაც სასწაული ნამუშევრები იყო და იცით რა, ის კონკრეტულად ამ ყველაფერმა მოახდინა ნელ-ნელა ჩემზე სტაბილიზება. და ეს განცდა არის აბსოლუტურად პიროვნული და მე მარტო დავდიოდი. მეგობრებთანაც, მეგობრებთან ვერ ვიდი მუზეუმში, მაგრამ ერთ ორ ადამიანთან დავდიოდი, მხატვართან, ჩემ მეგობართან და ერთად განვიხილავდით ამ სილამაზეს. თქვენ ჯერ არ იყავით მხატვარი, სწავლობდით და არა, ნუ მე-7 კლასი, მე-9 კლასი ასე. აი რამე ესეთი შთაბეჭდილება, მე მინდა აუცილებლად. თუმცა ნელ-ნელა ხდება მხატვრობისადმი ჯერ ყურება, ჯერ უყურებ. მე ფიქრობ რატომ უყურებ, ან არ ფიქრობ, მაგრამ ეს გედება, ხო, ანუ ინტერესში შედიხარ. მე გინდა რომ რაღაცა დახატო და რაღაცას დაამგვანო, ანუ ის რაც შენ მოგწონს, იმას მაინც ოდნა მაინც გავდეს და ეს ძალიან დიდ სიხარულს განიჭებს. და აი ესეთი მიდიხარ, მიდიხარ და აი რაღაცისკენ, აი დღემდე მივდივარ, ხო. ერთს ვერ გამოყოფთ ესე იგი. ნუ ხა გიგო გაბაშვილი მითხა გამოყო ქართული ფერწერის კლასიკოსი, ფაქტურად გიგო გაბაშვილი მიუნხენის აკადემია ჰქონდა დამთავრებული, მე პეტერბურგში გააგრძელა ფერწერის სწავლა და მაგ პერიოდში ევროპული სკოლა იყო, ევროპული აკადემიზმი და ანუ გიგო გაბაშვილი არის მე მგონი საქართველოს მასშტაბით პირველი მხატვარი, ვინც იყო აი აკადემიური მხატვარი, რასაც ერქვა და ქვია მხატვარი. ეხლა ფიროსმანიც ეიტყვე, ფიროსმანი არის მხატვარი, როგორ არ არის, ფიროსმანი არის მოვლენა. როგორც დაუშვათ იგივე გენიოსი. ან გენიოსი, როგორც ანრი რუსო ფრანგებისთვის მაგალითად. მაგრამ ფიროსმანი ეს არის ცალკე განხილვის თემა. აი, სუ სხვა გენიოსი, სუ სხვა კოსმოსი, სუ სხვა გალაქტიკა. თვითნაბადი. მით უმეტეს ამისა, ფიროსმანი დადიოდა იყო ესეთი მხატვარი ზაზიაშვილი. ანუ ზაზიაშვილთან ფიროსმანმა გაიარა სკოლა ფერწერის, თლა თვითნაბადიც არის. ხო. ანუ რის თქმა მინდა რომ ის ფერწერის სკოლა ფიროსმანს გავლილი აქვს. გასაგებია. ნუ ვერავინერ დამაჯერებს. მე, რომიტომ ძალიან ბევრ თვითნასწავლ მხატვრებთან მქონია მე შეხება, ურთიერთობა, ძალიან ბევრთან. და არც აი ყველა ის არის თვითნასწავლი. ის პარი მართლა თვითნასწავლი, როგორც გინდათ ისე წარმოიდგინეთ. გასაგებია. აი ფირო რატო არ გავს არც ერთი 100 თვითნასწავლი მხატვრიდან ერთი მაინც ფიროსმანს. აი იმის მხრივ, რაღაც სამხედველობის მხრივ. სამყაროს აღქმის შეიძლება სხვა ეპოქა, ახლა და სხვა არა, იცით რა არის, ის მართლა გენიოსი იყო. ძველი რენესანსის თუ არ ვიცი რომელი მხატვრებიდან თქვენი გმირი მხატვარი ვინ იყო? შეხება ბავშვობიდან. იცით რა არის, ნუ ასაკურველია რემბრანტი. რემბრანტი. ასაკურველია ველასკესი, ესპანური სკოლა, ასაკურველია ელ გრეკო, ასევე ესპანური სკოლა. ასევე ბრეიგელი ჰოლანდიური ფერწერა, იან ვან ეიკები ძმები, ასევე საიდანაც ფერწერა წამოვიდა საერთოდ, ანუ ზეთის ფერწერა, ეს არის მე-15 საუკუნე. და ძალიან ბევრი, რა ვიცი, მე აქეთ იმპრესიონიზმი და რა ვიცი მე სეზანი და პიკასო და ესა და ესე და მე. კარგით, მაშინ თქვენი კომპოზიტორი ან თქვენი ავტორი, მწერალი მითხარით? აი კომპოზიტორი საინტერესო. მას ვივალდი ძალიან მომწონს, ან ეს მის დრონი ზაფხულის და იმის აღარ მახსოვს როგორია, წელიწადის დრონი ვივალდის, მაგ ტიპის, მაგ პერიოდის, ასე ვენეციური მუსიკის, ანუ ის ალბინონი, ტომაზო ალბინონი. ძალიან მაგარი მუსიკოსია, მაგ პერიოდია. ცნობილი ადაჟიო, მაგის ადაჟიო არის, ის უკვე ხშირად იყენებენ ხოლმე მაგ კომპოზიციას. ბახი, ასე გვერდია, ბეთჰოვენი. მწერალი
კორტასარი ბავშვობიდან. ბავშვობიდან ხო, ჩეხოვი, მიხეილ ჯავახიშვილი, ნიკოლ ორთქიფანიძე, დავით კლიაშვილი. ეხლაც გადაიკითხავთ ხოლმე? კი, მაგალითად ამას წინაც წავიკითხე კაცი ადამიანი ილია ჭავჭავაძის. არა, წაკითხული მქონდა რამოდენიმეჯერ, მაგრამ ეხლა წავიკითხე და იგი მოგვდის სიცილით რა. ისეთი ну, а ведь шедевр я, да. Фотошерис цигнебтан შემოбрунება სუსპანა. იქ ეს არის აბსოლუტური შედევრი. ხო. ანუ ყველა აი კაცი ადამიანის ყოველი მონაკვეთი, სადაც არ უნდა გადაშალო ფურცელი და ნებისმიერ გვერდზე, არის აბსოლუტური შედევრი. ძალიან მაგარი. აა, ბატონო მამუკა, გაქვთ თუ არა რამე შინაგანი სლოგანი, დევიზი, რომელიც რთულ მომენტებში გეხმარება და თქვენს ღერთს რაც წარმოადგენს? ღერთს შინაგანი სლოგანი, ანუ რასაკვირველი ადამიანი ჩნდება სიყვარულით, უნდა იცხოვროს სიყვარულით. არა, რა ვიცი, ებელი სიყვარული წარმოადგენდა ეგევე რომეო და ჯულიეტა და რაღაც, არა. გამარჯობის თქმა, კარგად ნახვამდის, ნორმალურად თქმა. ზოგი მოვარდება, წავი, არც გამარჯობა, არც ნახვამდი. არის ესეთი რაღაც. ენერგიის და მუხტის გამოცემა. არა, დადებითი. დიახ, დადებითი ენერგიის გამოცემა. არავინ არ ავალდებულებს, რომ გინდა თუ არა ისე გიყვარდეს, როგორც წავშოთ რომეოს უყვარდა ჯულიეტა და ასე სხვა რაღაცები. ნორმალური ისა, დადებითი ისე ენერგია რო გქონდეს ადამიანს და ნერვებს არ უშლიდეს ადამიანები ერთმანეთს და ნორმალურად რო იყოს რა, მეგონი ძალიან რთული არ არის. ვინ არიან ეს ადამიანები, ვისაც თქვენ ყოველდღიურად ზრუნავთ? Ну, ჩემი ოჯახის წევრები რასაკვირველია. რა არის თქვენთვის ოჯახი? როგორც მე ჩემმა მშობლებმა გამზარდეს, ანუ ოჯახი და არა მარტო მე, მთელი ჩემი თაობის ალბათ 99%. ეს ხალხი გაზრდილი, მე დაიბადე 1960 წელს. ანუ ეს ის პერიოდია, როდესაც ოჯახი ას მოდიოდნენ ჩვენთან, პატარა ბინა ჰქონდა დიდუბეში, ხრუშოვკას წვეძახელ ოთახია. სულ მიკვირდა იმდენი ხალხი, როგორ ეტეოდა იმ პატარა ხრუშოვკაში. რაც 50 ადამიანი იყო ხოლმე ხრუშოვკაში და სუფრა და кайფობდა ეს ხალხი და უყვარდათ ერთმანეთს და იცინოდნენ და მღეროდნენ და იმიტომ რომ ატმოსფერო იყო ალბათ ესეთი, ეს მთელი ის გარემო იყო. ანუ აქ ისის გასათვალისწინებელია, რომ წინა დავუშვათ 20 წლის წინ თუ 15 წლის წინ ომი დამთავრდა მეორე მსოფლიო. რაღაცა ქვეყანამ რაღაცა ცოტა მოისუნთქა რაღაცა და 60-იანი წლების ისა ვარ მე. ნუ გავჩნდი 1960 წელს და ანუ ოჯახი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გაქვთ თუ არა რამე ისეთი წესი ან ტრადიცია ოჯახში, რომ მოსაც საჭიროებთ, რომ ყველა მასრულოს და არა, ასე არა. ასრულოს, ცუდი სიტყვაა, აი. ხო. რაღაცა ტრადიცია მხოლოდ თქვენი ოჯახი. არა, მხოლოდ ჩემი ისეთი არაფერი ტრადიცია არა მაქვს, მართალი რომ ვთქვათ. კონკრეტული ის ვერ ვიხსენებ, რომ რამე ისეთი ტრადიცია მქონდეს. ახალი წლის დააღდგომის თქვათ გარდა. ხო, არა, ისეთი არაფერი არა მაქვს. და ახლა შვილები კიდევ არიან სხვა სხვა თაობა და იმათ სხვა სხვა რაღაც ფიქრები აქვთ. სხვა ადამიანები არიან უბრალოდ. ბავშვობის რა ოცნება აგიხდათ? ამიხდა? რაცით მე აბსოლუტურად ყველაფრისთვის მადლობელი ვარ. ანუ არაფერი საწუწუნო არ მაქვს ნამდვილად. მე არ მიყვარს ის ხალხი, რომელსაც უწუნებენ, ეს არ გაომივიდა, ეს არ გაომივიდა, ვერ მხედავენ, ვერ მამჩნევენ და ასე შემდეგ. როიცია, მე ამას ვერ ვიტყვი ნამდვილად და აბსოლუტურად, რა ვიცი, იმაზე მეტი ამიხდა, მე მგონი, რაც წარმომედგინა. ამდენიც არ მეგონა. მაგალითად. Ну, თუნდაც ოჯახი, შვილები, სამი შვილი. ოცნებობდით ამაზე? უოცნებობდი, ხო, მინდოდა სულ ოჯახი. ეს ანუ ეს სურვილი მქონდა, რომ ყოლოდა ოჯახი, შვილები. ანუ მინდოდა ეს და ეს შედგა. ხო, და ღმერთის დიდი მადლობელი ვარ ამის საკვირველია და ყოველი დღე მე მგონი ნებისმიერმა ნორმალურმა ადამიანმა ღმერთს მადლობა უნდა უთხრას, რომ და თქვენი მხატვრობა იყო ოცნება თუ ეს უბრალოდ პროფესია? არა, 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 მხატვრობაც ოცნება იყო ჩემი და
ალბათ საბოლოოდ ალბათ ვერც მივახცევ იმას, რაც დაუშვათ ხატრობაში მქონდა სურვილი, ანუ 100%-ით, მაგრამ თუნდაც 80%, 70%, რასაც ვთვლი რომ მივახციე, ესეც დიდი მადლობელი ვარ. ამის. გასაგებია. უდგებით თუ არა საკუთარ თავს იუმორით? კი, და რა როლს თამაშობს იუმორი თქვენს ცხოვრებაში? გასაკვირია, იუმორი აუცილებელია და საკუთარ თავს იუმორით უნდა შეხედო ხშირად. და არ უნდა გეგონოს, რომ რაღაც ძალიან სერიოზული და რაღაც ისეთი. იმიტომ არ ზღირს ამაზე ფიქრი, რომ რაღაც გამორჩეული სერიოზული ხარ და რაღაცა და. გურული იუმორი გახასიათებს. კი, კი, ალბათ მაქვს, კი. აჰა. და ხართ კრიტიკული სხვის მიმართ? ნაკლებად. ნაკლებად, აი ძალიან, აი ძალიან რაღაც ძალიან უნდა გავგიზდე, რომ არ მომეწონოს რაღაც რაღაც კრიტიკული. და თქვენს მიმართ კრიტიკას როგორ ხვდებით? ძალიან ნორმალურად. თუ არის, ძალიან ნორმალურად. არ გაღიზიანებთ? არა, არ მაღიზიანებს სასაკვირველი. თქვენი ყველაზე კარგი თვისება გულწრფელად? ალბათ მეგობრობის ნიჭი. გონი მაქვს. რა არის თქვენთვის მეგობარი? მეგობარი არის არჩევანი. ანუ ნუ დედმამიშვილი არის გასაგებია და ანუ ეს არჩევანი არ არის. აი მეგობარი არის ის ადამიანი, ვინც შენ თანაზი არის, აი შენ განცდებს, შენს ემოციებს, შენს რაღაც ესეთი ის რაც აი რაღაც მნიშვნელოვანი რაღაცებია და აი იმას რომ იგებს და შენს რო გესმის მისი. ახვედრა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა. არის რამე ზღვარი, რაზეც მეგობარს აღარ წაყვებით. ანუ რისიქითაც. აა რასაკვირველი არის ზღვარი, კი. აი რაზე არ წაყვებოდით თქვა მეგობარს? აა ეგ არ ვიცი. მართალი რო გითხრათ, მაგრამ ალბათ იქნება რაღაცა ზღვარი. არ ვიცი, მე ზუსტად მაგაზე არც მიფიქრი ახლა. იმიტომ რომ არ აღმოჩენილ ვარ მაგ მდგომარეობაში. მე ამბოხე ხართ თქვენი ნატურით თუ შემგუებელი და აი ოღონდ შვიდობა იყოს? რა არის წლების წინ უფრო დაუშვათ, როცა ვიყავი 30 წლის, 20 წლის და ეს უფრო მე ამბოხეობა წარმოვდა, რასაკვირველია, როგორც ყველა ახალგაზრდაში. უსამართლობის წინააღმდეგ. კი, კი, რასაკვირველია, ის იგივე ის 14-ის რო იყო ქართული ენის დღე და დაცვის და ის რო იყო, მაგაც გამოდიოდი მაშინ იქ რაღაცები, მაგრამ არ იცით, მერე და მერე ადამიანი ხო, ახლა ვერ იქნები სულ ის იმ ჭკვაზე, როგორც იყავი 20 წლის და 30 წლის, ხო? და ახლა უფრო რაღაც ისე ვარ, შვიდათ უყურებ რა ყველაფერს. თქვენი მთავარი ნაკლი, რომელსაც გამოასწორებდით რამე რო იყოს, გენდომებოდათ რო არ ქონდათ? ჩემი ნაკლი, ხო? საინტერესო კითხვა. ალბათ აა რა, ესეც პიტუცნავი. უნაკლო არავინ არ ვარ. არა, არა, ნაკლი მაქვს ალბათ ძალიან ბევრი. უბრალოდ რას გამოასწორებდი თქო, იმას ვფიქრობ. ერო გაქრეს. რა ვიცი, ალბათ ის ნაკლიც საჭიროა. რა თქმა უნდა, ალბათ. კონდეს ის ნაკლი. რომელსაც ვერ გამოასწორებ. ცეთრა, მე უნაკლო ის რომ გამოასწორო, გამოვალ უნაკლო. არა, ბევრიდან ერთი, რომელიც უფრო გაწუხე. არ ვიცი, ასე არა ვარ, ალბათ ძალიან ბევრი ნაკლი მაქვს, უბრალოდ არ ვიცი ახლა რომელი იყოს რა, რაც არის. იყოს რაც. იყოს დავტოვოთ. ყველაზე ღირებული რჩევა, რომელიც ოდესმე მიგიღიათ, ვისგან ან თუ გახსოვთ ეს რჩევა და ჩაგრჩათ? ყველაზე ღირებული რჩევა ჩემ პედაგოგებისგან, მხატვრებისგან, ვის მასწავლი და არა პროფესიონალურ სკოლის ცხოვრებაში რომ ცხოვრებაში რჩევა ის ძალიან ბევრს არ მოუწია რჩევა ჩემთვის ცხოვრებაში, მაგრამ რაც ვერ ვიხსენებ. ბედნიერების მომენტი, რომელიც აი ესე კაშკაშად გახსოვთ? ну თუნდაც არაერთი შვილის გაჩენა რო გაჩდნენ, პირველიც, მეორეც, მესამეც.
ეს იყო ბედნიერების, ზუსტად ბედნიერების განცდა. შეგრძნებათ. და შეიძლება ითქვას რამოდენიმე ნახატი ჩემი. სწორად, ყველა არ არის საკურველი, ვერ იქნება. მაგრამ რამოდენიმე ნახატში რაღაცა მაგდაგვარი განცდა მქონდა. ბატონო მამუკა, მაინტერესებს შეიძლება ცოტა ტრაფარეტული კითხვა, მაგრამ მე გულწრფელად როგორც დილეტანტს მაინტერესებს. აი, ხატავთ მაშინ, როცა მუზა მოდის, თუ ხატვით იწვევთ მუზას, თუ აი როგორ ხატავს მხატვარი? ინსპირაციას ელოდებით თუ? ეს კი. გავიგე კითხვა, როგორ არის ისეთ, ისეც არის და ისეც. ხანდახან არც მუზა მოფრინავს, არც ჩანს. და მაშინ თქვენ იღებთ ფუნჩს მაინც? კი, ასაკურველი. და მოკავთ? კი, ასაკურველი. ამე ტექნიკა არსებობს თუ ფსიქოლოგიური? არა, ეს არის უბრალოდ სადღაც, ნუ ერთი 50 წლამდე არის ეს უკვე გამოცდილება რა, ხა 50 წელი რო ხატავ. უკვე ფუნჩები ისედაც არიან. უფრო შეიძლება არ ჩანან. მაგრამ შენ აი, არც მუზა, არც არაფერი. აი, რა დახატოთ შემდეგში? არა, აი, ცირა. ამაზე ფიქრობ. ხადახან არის ხოლმე, რომ გაიფიქრებ რაღაცას, მაგრამ ხადახან არის, რომ იწებ და მე მოდის. ჯერ არის რა ხატა? არ ვიცი რა ხატა. აი, ვიწებ რაღაცას. და მე აღმოჩენ. ამას დახატავ, იმას დახატავ. დავხატე არ მომწონს. ეს არ უნდა დამეხარ. ან ეს ფორმატი არ იყო მაგისტვის გესმით. ეს სტრაფათაც ვერ იმაშრები რა ადამიანი, რომ ზუსტად იცოდეთ აქ და ესეთ გადადებული ნახატები გააქვთ, რომელიც ელოდება თავის? არა. ის რაც არ მომწონს, ან ის აღარ არის ის ნახატები. ის ნახატები, რომელიც მაქს 99% ეს უკვე მომწონს. და ისინი, რომელიც არ მომწონს, ისინი წაშლილი მაქვს. და იმაზე სხვა ნახატი მაქვს გადახატული. ეს ყოველდღიური მომენტია. პროცესია, ხატვა? იცით რა, შეიძლება იყოს აი 3 თვე გადაბული ხატო. 3, 4, 5 თვე მუშაობ. შეიძლება ერთი 3, 4 თვე საერთოდ ხატო. არ მიდოდის. ხო, პრინციპში ეს პროფესია გულისხმობს თქვენს თავზე დამოკიდებულებას. ხო, რა საკურველია, მე არ გულისხმობ ახლა შეკვეთას. ხო, რაღაცა შემიკვეთეს, იმას დავხატავ რა საკურველი. ტექნიკურად თუ? ტექნიკურადაც, სულიერადაც და ყველანაირად. აჰა. თუ ახლა ძალიან ისეთი რაღაცა შეიძლება უარის უთხრა რა. თუ მეც მაინტერესებს. აი დავუშვათ 96 წელს მოვხატე თბილკრედიტ ბანკი. აი ეს არის პლეხანოვზე შენობა, სადაიცით მარჯანიშვილის მოედნიდან იქით კერო მივდივართ გორკის კლუბისკენ. ეხლა არის მანდ შევიდა იცით რა, სამუზეუმო ის არის მანდ რესტავრაციის და ძეგთა დაცვა არ გადავიდა მანდ ეხლა ბაქშენობაში და მანდ მესამე სართულზე არის ჩემი მოხატული კედლები. იცით როგორ პირდაპირ ფრესკა მაგ გაკეთებული კედელზე. აი ძველ სადარბაზოებში იყო, ხო გახსოვთ ეს მოხატული კედლები? აი ესეთი რაღაცა მაგ გაკეთებული. აი ახლა ეგ იყო შეკვეთა 96 წელი, რომელიც მეც მინდოდა, მეც შემოვნებდა რომ გამეკეთებინა. რა თქმა უნდა, შეკვეთა არ გულისხმობს რომ გაწიზულები. და თუ ისეთი რაღაცაა ის, რაც მაგალითად არ მინდა, უარსაც ეუბნებ რა საკვირ. და აი თავისუფალი დრო თქვენთვის ისევ ხატვა თუ საერთოდ სხვა ჰობი შეიძლება? არა, თავისუფალი დრო ეს არის გასეირნება ან ბუნებაში, ან სად მოცხვეჭი წასვლა, ან ციგნის წაკითხვა, რა დასვენება უფრო. იტყუებით როდის მე? იტყუებით, აი ტყუილი არ მიყვარს. შეიძლება მომიტყუებია, რასაკვირველია მომიტყვილებია, მაგრამ ძალიან იშვიათად ალბათ და ძალიან ისეთი ტყუილი ალბათ რა. უვნებით. ჩემთვის საზიანო. აი ესეთი შეიძლება გამიკეთებია, რომ მოვიტყვილე, მაგრამ ჩემთვისვე ესე იგი ვისაც მოვატყვილე, იმას კი არ მოვატყვილე, მე თორემ მოვტყვილდი. აჰა. ესეთი ტყუილები კი იქნება უფრო. რა საინტერესოა. რისი გეშინიათ? რისი მეშინია? ზავიცი, მე მგონი ეს რისის ყველა ადამიანს ეშინია, მეც იმის მეშინია. რა არის ეს სიკვდილი თქვათ? ხო, აი ნუ მას კი არ დავშვათ ილია თუ რა არის, ანუ რაღაცის იმის რაც არიცი. არიცი რა იქნება. აი
რაღაც არცოდნის მაშინა შეიძლება აი მის იქით რა ხდება კარადადგას იქ რა არის არ ვიცი რა არის მაგრამ უცნობი სამყაროები შეიძლება ხო რაღაც თან მაინტერესებს რა იქნება და ბედავთ რო ვთქვათ წინწახვიდეთ თუ რა არის აი ხატრობას აქვს ეგ მომენტი მოგოს მუსიკას მუსიკას ისე ვერ დაწერებ ვერ ბეთჰოვენი ვერ დაწერდა მთვარის სონატას ეს ფაქტურად არის მოკვდა კიდე ზიკაც იყო უბრუნდა მერე და ისე წავიდა და მოვიდ ანუ ესეთი დიდი შემოქმედები ძალიან დიდი გენიოსები და ისინი ფაქტურად ჩემ მე არ განუკუთნები მაგას რა საქმეა კათარზის გულის ხმობთ კი ანუ რაღაცის გაუცნობიერებლის შიში შეიძლება კონდეს ადამიანს რომ შეგეძლოთ რა ზებუნებრივ ძალას ან თვისებას აირჩევდით ერთს მაგალითად ხარ ვიცი გაქრობის უნარს ან დროში გადაადგილების ხო აი მაინტერესებს დროში გადაადგილება დროში გადაადგილება ხო დიდი სიამოვნებით გადავადგილდებოდი სადღაც 15 საუკუნეში ჰოლანდიაში სადაც აი ეს ძმები ვანეიკები რო ახსენე იან ვანეიკი და თავისი ძმის ფერწერა აი მაინტერესებდა მაგრამ რა შვებოდნენ როგორ ხატავდნენ და რა ისენი იყო ეს ცოტახანი გაჩერდებოდით და იცხოვრებით კი რას დიდი სიამოვნებით აი ეს არის ვერმერის წინა პერიოდი მე არის ეს ვერმერი ეს გოგონა საყურით რო ეს ფილმი რო გადაიღეს შესანიშნავი ფილმია და საერთოდ მხატვრებზე ფილმები მიყვარს და აქტე გამდინარე დიდი სიამოვნებით იგივე ესპანეთში აღმოჩნდებოდი იქ ტოლედოში ელ გრეკო რო ხატავდა აი მიქელანჯელოსაც ნახავდი რო ხატავდა იმ სიქსტის კაპელას ან ой расабо დიდი სიამოვნებით დაგჩებოდი აი 100 წელი მე მგონი მხატვარი რო არისო მაინც უნდა გაინტერესებს ხო აი გენი მაინტერესებს აი მართლა ანუ დროის მანქანა რო ქონდა წახვიდოდით მე-15 საუკუნეში მე-15 საუკუნეში ჰოლანდიაში ესპანეთში რენესანსის პერიოდში მე იტალია საკვირია მოდერნისტები და საფრანგეთი არა მანდაც მაგრამ შეიძლება იქიდან დაიწყებდი მანდაც მე ჩავიდოდი თქვენს გმირებს გაიცნობთ კი კი მე ჩავიდოდი საფრანგეთში პარიზში უკვე მოგვიანებით და საქართველოში რო არა სადი ცხოვრობდით საქართველოში ესპანეთში ვიცხოვრებდი ეხლანდელ ესპანეთში ესპანეთში საერთოდ არ ვარ ნაყოფი მაგრამ ვერ ქვეყნებში ვარ მაგრამ ესპანეთში არ ვარ ნაყოფი არ ვიცი ეხლა როგორია რა არის მაგრამ საქართველოში არ ვიცხოვრები ჰოლანდიაში ესპანეთში ევროპაში ვიცხოვრებთ ევროპაში კი როგორ ხედავთ 20 წელიწადში საქართველოს 20 იქნება მე ვფიქრობ რომ ძალიან კარგი ქვეყანა იქნება საქართველო 20 წლის მერე და ხალხი იქნება ძალიან ბედნიერი რა განაპირობებს ამას ესე ვხედავ რომ უკეთესობა მეტი იქნება საქართველოში ვიდრე იყო კი უკეთესობა მეტი იქნება უბრალოდ ახლა ესეთი პერიოდია თელ სოფლიოში დაძაბულობა ყველგან იქ ისე იქ ისე იქ ამხელა ისენი ეს რა ვიცი აღარც მინდა ცუძები ლაპარაკო თქვენ თავს როგორ ხედავთ აი 20 წლის მერე 20 წლის მერე ანუ იქნება 21 წელი ხო რა ვიცი ისევ ხატავთ? რა ვიცი, წესით შეიძლება კიდე დავხატო, ხო. არის თუ არა სიცოცხლე სიკვდილის შემდეგ? მე მგონი ხელახლა იბადება ადამიანი. ანუ რეინკარნაცია. ანუ დავშვათ, როცა გარდავიცვლები, მერე დავშვათ, შეიძლება დავიბადო სადღაც არის ჰოლანდიაში. გძნობა წდება? გძნობა? არა, გადადის. გადადის. როგორ მოქმედებს ადამიანზე განსაცდელი და დალხენილობა, ანუ ეს ორი რადიკალურად სხვადასხვა მოვლენა მისთვის. ხო, ანუ ორი საპირისპირო. არიცი, რაღაც შეიძლება ერთად იგივე იყოს ეს განცდა. აი, ძალიან კარგად არ ვიცი როდის ვიყავი, ხო? და თუ ვიყავ. და ძალიან ცუდადაც არის ტრაგედიები ადამიანის ცხოვრებაში და ალბათ ეს ორივე განცდა რაღაცით რაღაცით გვანან ერთმანეთს. ორივე სტრესიაო ამბობენ, ძალიან დიდი სიხარული. ორივე სტრესია, ხო, ძალიან შეიძლება ძალიან გაუხარდა ადამიანს გული გაუსქდა სიხარულისგან. ანუ ისეთქმა მინდა, რომ
ეს ორი განცდა ძალიან დიდი სიხარული და ძალიან დიდი ტკივილი გავს ერთმანეთს. ძალიან ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ესეთი საინტერესო დიალოგისთვის. ბევრი მადლობა. მე მინდა გადმოგცეთ ჩვენგან პატარა საჩუქარი. ცქრიალა ვინო. დიდი მადლობა. აგრატიონი 1882. დიდი მადლობა. დიდ ოჯახში. აგრატიონს 1882-ს. ხო. დიდი მადლობა. გასინჯოთ და კარგი ხასიათი და დადებითი ემოცია მოგცეთ ამან. დიდი მადლობა. ეს იყო გადაცემა ნაირფერი. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.